მოგესალმებით მეგობრებო, დღეს გვაქვს 7 ივნისი 2026 წლის და ჩემი კოლაჟიდან უძრავი ქონება საქართველოში წარმოგიდგენთ ეგრეთ წოდებულ იაფიან ბინას. ძალიან ბევრი რომ საყვედურობ რა არისო ლევანიო, სულ ძვირიანი ბინები რო გიდევს, ბატონო, 21 კვადრატული მეტრი საერთო ფართი ბინის, იგივე დამტკიცებული სხვენი ზევიდან, ძალიან მაგარ ადგილას, დინამოს სტადიონთან, ცაბაძის ქუჩაზე, იტალიურ ეზოში, ერთსართულიანი შენობის, პირველი სართული, სამი საფეხური ასასვლელი და მთლიანად, რასაც ქვია, სარემონტო. აი ახლა ვიწყებთ დათვალიერებას. კიდევ ვიმეორებ, 21 კვადრატული მეტრია. ფანჯრიანი აი ეს შემოსასვლელი, გინდათ ოთახი დაარქვით, გინდათ შემოსასვლელი დაარქვით, რაც გინდათ გაზი, კანალიზაცია, წყალი, ყველაფერი შემოყვანილია. აი თქვენ თვითონ ხედავთ, რომ მთლიანად სარემონტოზეა საუბარი. გაზი, წყალი, კანალიზაცია და აი ესეთი გაკეთებული შიგნით ტუალეტი. ანუ ფაქტიურად იზოლირებულ ფართზეა საუბარი, თქვენ როგორც გინდათ გადააკეთეთ, აი ასე მდგომარეობაში. ფასიდან გამომდინარე, კიდევ ვიძახი მეგობრებო, თქვენ ყველა კიდევ და კიდევ ვიმეორებ, რომ მეუბნებით იაფიანი, ეგ ეს თქვენი იაფიანი 25,000 დოლარად იყიდება, ფაქტიურად რეესტრით არის 42 კვადრატი. ანუ როცა იქნება 5 წელი გავა, 10 წელი გავა ინვესტორი რო შემოვა, ჩათვალე 42 კვადრატი გექნებათ მიღებული. დანარჩენი მთელი ინფორმაცია ჩემ საკონტაქტო ნომერზე. 591 632 671. ლევანი. კარგად ბრძანდებოდეთ.